რესურსული სასახლე და მაშინ სულ სხვა იდეას ვსახურებოდი. მე 5 კლასში ვიყავი პატარა ლექსი გამოგზავნე პროცილემინებში და იქიდან მომივიდა პასუხი. ეს იყო ჩემი სოფლის ტკივილი, ორაგაყოფილი სოფლის ტკივილი და წერილი მივიღე თქვენი ლექსების თემა და იდეა არ აკმაყოფილებს ჩვენი გაზეთის მოწყობილებს. დაწერეთო ლენინზე, კომგავს თქვენ ბავშვი თქვენ მოსწავლე ახლა მე კი მაგაზე რაფერ და გადავწევდი ის რომ გამომიზავნია სულ მეშინო და ხოლმე პრესი. შემდეგ ჩემი შემოქმედება შექმნა ჩემმა ორაგაყოფილმა სოფელმა. მოგეცელებათ როგორი სოფელია თან ისეთია რომ გაჭრილია შუაში და ჩანს. არის სოფლები რომ და არ ჩანს და იქით გამოდის ადამიანი ვერ ხედავს თვალით და ვერ განიცდის და ვერ იმართება სიყვარულით ნელდება მაგრამ ეს პირდაპირ ჩანს იქიდან ხმა ჩანს აქედან ხმა იქიდან ხმა ისმის ყველაფერი ჩანს როცა რაიმე ტკივილიანი დღე იყო ან ვიღაც გარდაიცვლებოდა ჩამოეფინებოდნენ ფერდობზე ასეთი ფერდობია მდინარე ჩამოდის შუაში აქეთ სასაფლაოა ჩვენი იქეთ იმათი ჩაიქონდათ და არ შეიძლებოდა გადახედვა გადმოხედვა იქ მღეროდნენ და სიმღერით ამბობდნენ მღერი ვარ გონიათ ირის ჩვენი ულებიო ამ სიტყვას ამბობდნენ ლაზურად რომ ჩვენ კი არ მღერი ვართ რომ ისო მღეროდნენ და ამ იმას უკვე იცოდნენ დილსაც ცხოვრობდა ადრე ჩემი ნაცისების განმცხოვრდნენ ჩემი დედაც იყო და გარვიდან იყო და ამიტომ ეს ბავშვები სიყვარული სამშობლო სადმის სიყვარული თქვა დავარქვა ჩემი პატარა მამული შენი პატარა საფლავი შენი შაი სიყვარული ბავშვობიდან გამზავდა და მე გააცელა ჩემი საფლავი სიყვარული იმან რომ ჩვენს ოჯახში ბატონი არნოლდიდან დაწყებული ქართველი მეცნიერები მოდიოდნენ ყოველდღე მოანგაროთ და სწავლობდნენ ლაზურ დიალექტს მეცნიერები ბოლოს გურამ კარტოზია ნათელა კუთელია ლენა რადარეიშვილი ნოტარ ნათაძე ჯიქიები სუპერ არნოლდმა დაიწყო შემოსვლა 29 წელს იდაჩი ამოიყვანა სტუდენტი იყო თბილისიდან და მაშინ იმ დიდი მონოგრაფიის ავტორი დღეს დიდესი ენათმეცნიერია მსოფლიოში უდიდეს იუნესკოს იუბილეს პირველმა მან შემოიტანა კავკასიურ ენებში ქართველური ენები და კავკასიურ ენებიდან ცნება კავკასიურ ენების ნათესაობა მანამდე ვის არ გვადარებდნენ ხამ სხვადასხვა ენის ჯგუფშეწყვეტილ ადგილ ვერ მოგიძებნეს აგერ კაბატონაბელად დაიწყება იქნება რომ პირიქით ჩვენი მესია საქმე პროცესი დასაბამისეული კულტურის მინისტერიერი ვიყავი აი 40 ტომი რაც მე ჩამოვთვლით 40 ტომი რომელიც შუა მდინარეში გაჩნდა ევფრატისა და ტიგროსის შუაში აი ეს გაჩნდა ეს ტომი იყვნენ მაშინ შუმერები ხეთები ხატები აი ეს გავუყრენ ჩვენ ერთ-ერთი ამადგანი ქალწუდა და აქეთ ქალდია აოხი ოლხა აი ერთ-ერთი ამადგანიდან იყო ქალაქი ურუქი სწორედ ამ ურუქიდან ერთ მშვენიერ დღეს გამოვიდა თავისი ნათესავებით ოჯახიანად თავისი ცხოვრებით და თავის საკონით მამა აბრაამი რომლის ამხარესაც მალავენ დღესაც მამა აბრაამი და დაუყვა დაბლა ურუქიდან აქ დატოვა ტომი ყოლა გზაში ისმაილი როგორც იცის სარას არყავდაშვილი ისმაილი მერე გაუშვა იქიდან არაბები გაჩნდნენ მერე სარას ისააკი მისაუბალმა ისააკს იაკობი და იაკობს 12 ვაჟი რომლისგანაც დაიბადნენ ებრაელები და 12 ტომი და სწორედ აი აქედან წასული აბრაამის თლიანი შთამომავლობა ჩვენი ნათესავები აღმოჩნდა დღეს დნმ-ის ანალიზით რომ გავაკეთეთ ემატა ჟ 1 ჩვენ გვაქვს ჟ 2 რომელსაც 1 წლის წინ ამ თემას არავინ არ ახმაურებდა ჩვენ იყო დადებითი ხო ჩვენ დიდმა მეცნიერმა ბატონმა გიორგი ნახტიძემ გერმანიაში დაგვეხმარა 6 თვეში გაურკვეველ მდგომარეობაში გარდაიცვალა შემდეგ რუსეთმა დაგვეხმარა პატრიარქის დავალებით რომ ეს დნმ-ის ანალიზი აგვეღო ავიღეთ თურქეთში ლაზების ანალიზი დილერლების დილს აღმოაწყარით ყოველდღე და იმით რადანდირასთან დიხართო კინაღამ დაგვიჭირეს და იმერლების ურულების ლაზების ფშავხელს დღეს უკვე ბევრი სამიღეთ სვანეთსაც და ეს სოფელს დავასწავლით სვანეთში შესვლა რომ უნდა შესულიყვნენ და სხვა უნდა ერთხელ ერთი გავრცელებული ინფორმაცია კი როგორ რომ გავრცელდება ინფორმაცია და ადამიანი მაგას გაიგებს მერე იმას რესპიერა იქაც მოვასწავლით იმიტომ რომ სვანები
სვანური ენა ძალიან ადრე გამოეყო აი ამ დიდ ქართულ თარცმულ ენებს აი ამ ზანურს, მეგრულ ჭანურს და ჭანურს სვანური გამოეყო და სამი ერთად მოდიოდა ორი ზანური და მესხური ენა ერთად მოდიოდა მეხუთე საუკუნეში შეიქმნა ხელოვნურად შეიქმნა ტექსტი ენა ისათვის რომ თარგმნილი იყო წმინდა წერილები იცით ქრისტიანობაში შევიდა წმინდა წერილები და შემდეგ უკვე წავიდა მერვე საუკუნის დიდი ამბები იცით ეს განათლება მერე მეცნიერე რუსთაველის ენა მერე ორბელიანების მერე მოდის ჭავჭავაძე და დღევანდელი თანამედროვე ქართული არანაირად წარმოუდგენლად ეს ძალიან დიდი ომია იმის გამო არის თუ არა მეგრული ენა აღნიშნეთ მე მინდა იცოდნენ რომ აქ არ დავწერე გამოსულა არასწორი მასშტაბის მიიღავს ხოლმე შეხედულება იმისა რომ თვითონ იმძლავრა ქართული ენა და დომინანტი გახდა არ არის ასეთი რა 40-ად 53-ად ომა ეგენი არის აი ერთად შექმნეს ლიტერატურული ენა რომელიც ძირი ენა იყო ზანური სვანური რომელიც ადრე გამოეყო თვითონ სვანები კი არა ადგენენ და დაჭერდნენ რომ უბრალოდ ეს ტომი რო აქეთ დაჯდა ის ენა ამნაირად დაკონსერვდა უბრალოდ ტერიტორიულად მოექცა იზოლაციაში და მეტი სვანურ ენაში დიალექტს ასე თქვა ძალიან ბევრი შედის ჩრდილოკავკასიური ეს ერთად მოდიოდა ამ კოლხურმა ზანურმა და მესხურმა შექმნა უდიდესი სამეფო ეს ჰელიოსის შვილები, ეს ბიზანტიის და ირანის ომი შესახებ დიდი ლაზეთის სამეფო, რომელსაც ორად ყოფდა შუაში ზემოთ იბერია, სპერიც იგივე კოლხეთია, კოლხეთი იგივე ეს ერთია, მაგრამ აი ამ თემაზე სწორედ თითქოს მე რუსეთის იმპერიის დროს მოვიდა ხალხის თეორია, რომ თითქოს ეხლა ქართლის ტომმა ეს დაიპყრო ყველაფერი, რომელიც არ არსებობდა ასეთი დაპყრობა, ქართლის არ არსებობდა ამ დაპყრობის და არც სულ ფართმა ქვევს აბრალებენ, ფართმა ქველი თვითონ ყოლში იყო, ძიტრიდი იყო, როგორც შემოყარა ასეო გამოშვაშიო, ასეთი რამე არ მომხდარა, უბრალოდ როგორც ეხლა უნდა დღეს 21 საუკუნეში რომ აგებდნენ თურქეთის ლაზებიდან აფხაზურ, მეგრულ სეპარატისტთან ერთად დასავლური და ცლიანად დააყრონდა შუაში და ისევ აღადგინონ ძველი, რატომ ცხონებულ სულმა ძლიერ თუთხლებს რომ თუ გახდებით ასევე საქართველოს პრეზიდენტი ცოცხალი გადაჭრილი ბალტინოა ისე უთხრა უარმაში მომხდები და იმომხდედება მე არ მინდა გამეფართოს ეს აზრი და ჩვენი იმდენად შორს ვართ რომ უბრალოდ მაგალითად ვიყავთ ტროელები ჩვენი სისხლიერი ნაცისტები ტროელები როდესაც ტროას ბერძენები ებრძოდნენ თუ მედია მომხდართ ჩვენ ელენე მომხდართ რომ ებრძოდნენ მაშინდელ იმაში ადრესის ხარადაში გვიანინჯაოს ხარა რო არის მას უნდათ სილენცისა და ბრინჯაოსგან შენადნობი ხლები და აგეთ ტროელებს კოლხეთმა ხალხებმა აუტანეს პირველად აღმოჩენილი რკინის დამზადებული ხლები და ხელზე ემტორეოდა ბიზანტი რომაელები ბერძნებს ვერაფ და 10 წელი ომი იყო რამდენი წელი ემტრეოდა და ბოლოს ეშმაკობი რაღაც შევიდა და მოიდეს თორე ტროელები და მერე ტროა რო დაიმსხვრა აგაგიკვირდა და აგეგროთ ეს ზღაპარი ტროა რო დაიმსხვრა და ავიდნენ მეფე არტური გასწოთ ფილმი რო არის ერთი პატროკლისული რომელიც იმაში და ხმალს იწვის როაწელი ამას ეს ხალიბური აი ეს ხალიბური პოლადიო რომელიც ვარსკვლავიდან ჩამოვარდნილი იმისგან დაკეცაო შუაში აკოთვეთი აი ამ ტროა შექმნა ინგლისის სამეფო ჰალბიონის ტერიტორია აი ეს სამეფო შექმნა მაგრამ ეს ყველაფერი ნიკად არ არის დაკარგული უბრალოდ წერდადებული იყო რა თქმა უნდა ჩემობელა შეგრებულა რომ ის კი არა ჩვენი ჟეორის არსებობა შეგრებულა თითქოს და ჩვენ ვიყავით ეს იაფეთის ტომისა ჩემი არ ვიგნებოდი ზაგები არ ვარ საკუთრები და სემიტურთან არ გვაკავშირებდნენ იმიტომ რომ სემიტები თითქოს და სემიტები თვითონ იყვნენ პირველები და მთელი მსოფლიოს ცივილიზაციას სემიტებმა მისცეს ჩვენ სემიტების დასწავლა მისეული ვარ ამიტომ ჩვენ გენეტიკური ნათესავები არიან ებრაელები არაბები კოპტი
ოპტერ, ნუ აი აქედან მოდის, ჩვენ აი აქედან მოდის ეს მთლიანობაში და შეგვეს წინ მსოფლიოს ცივილიზაცია აი აქედან დაიწყო შუამდინარიდან აღმოსავლეთიდან კი და აღმოსავლეთიდან მერე ბაბილონი მერე ეგვიპტე მერე ყველაფერი და აი ამ შუა მერე შემოვიდა ზღვის ხალხი და სწორედ აი ეს ადგილები მერე გამოუგდევნეს და კავკასიაზე მიგვაჯაჭვეს და ამირანის მიჯაჭვა კავკასიაში ეს არ არის ეს არის პრომეთეს კულტურა დიდი კოლხური ჰელიოსის კულტურის მიჯაჭვა და ზევსის მოსვლა ზევსმა მიაჯაჭვა კულტურა დაასწა არა ქრისტემ ზევსი დაასწა და დაირა მე პატარაში შეგეშველების ბატონოიაშა ბავშვებო რაც ნიშნავს ახლა პრომეთეს ანუ ამირანის მიჯაჭვა ჩვენ ყველანი როგორც ლეგენდა და როგორც მისწავლთ ამას მაგრამ ფლიქ ჩვენ გვინდა რომ მართლა რეალურად კომენი მიაჯაჭვას კლდეზე სინამდვილეში რაც ნიშნავს იცი აი მე დღესაც აგიკითხეთ ინფორმაცია იმ უზარმაზარი ტერიტორიებიდან შევიწროება და აი ზუსტად კოლხეთზე კავკასიოსი ის უკვე არაფერი აღარ გვესაქმებოდა და ამიტომაც კბილით ვისწავლით დღეზე იმ კედელთან მიგვაყენეს გესმით რაც ნიშნავს 60 კოლხური სოფელი დაასახლეს კავკასიურეთში და მოხევები და დღესიანი იმასაც დაგმოუჩნდა ჟეორი გასაკვირველი იყო პატრიარქი სამში როცა პატრიარქი შევწი წინასწარ ვიცოდნა შეხვედროდი და ტექსტი მქონდა მომზადებული არ შეიძლება ეს ტექსტი აღდაკელო და მომზადებული და მანამდე ჩემმა ნათესავმა ღვიძლმა დიშვილმა ნუ მიდაჩეს კალიშვილმა დნმ-ის ანალიზი რო აიღო იქ უთხრეს რომ შენი დნმ-ის ანალოგი შენი ნათესავი ცხოვრობს საქართველოში აზბესტებში ამან გაგვიზდა ესე იგი აი ეს შენი ზუსტად Ž2M403D აი ცხოვრობს და როდესაც ეს პატრიარქი უამბეს პატრიარქმა იცოდა რომ ეს ლეგენდა იყო ჭამი მოიდი ჭამციეს ესეთი მაშინ უთხრა რომ აბა იცოდე საქართველოს რომ მას ლაზი პატრიარქი ყავს რომ ამაირად გვარო თვითონ და მოხევე იმიტომ რომ იქ დაასახლეს ეს შეშლილი ჭამები ეს ვიჟი ჭამები როდესაც ვერ შემოვიდა პოპეუსი ვერ შემოვიდა რა ეშმაკურად ისე უკრავდნენ ამ დოლებს რომ ამ ხეობებს რადგან ასე შორს არ დავიდეთ აი ასე ისტორია გვაქვს უფრო მეტი უფრო საინტერესო მსოფლიო ცივილიზაციის დამფუძნებელ შეგვიძლია იმიტომ რომ პირველი წინათ ჩვენი გამოყენებულია და მეტალურგია ესკალიბურ ხალიბები ქალბები და ქალდია სწორედ საქართველოს ტერიტორია ორი თვის წინ გახდით მე ბატონი გიორგი ანდრეაძე საპატრიარქოს ახალდელი დღეს უნივერსიტეტის სამეზობლო თავმჯდომარე ქართული უნივერსიტეტის დიდი პიროვნება და ჩვენი ძღოლი და პატარა მისი ვაჟი გვაქვს დასწავლებით დუმიშხანი არის ვერცხლის საბადოებია პირველი აი ეს არის ქალდია მეორე ქალდია დაბალი ქალდია ვერცხლის საბადოები სადაც აღმოჩნდა რა ისე 1960 წელს ბაიერმა იმოგზაურა ამ ადგილებში ბაიერმა იმოგზაურა იმის შემდეგ არც ერთი ქართველი მეცნიერი არ შესულა ჭიჭინას და ყაზბეგის მოგზაურობა აი ამ ტერიტორიებზე იყო არ წასულა უფრო აქეთ და როდესაც ჩვენ აღმოაჩინეთ ჭამების დიდი ციხე 1260 მეტრის სიმაღლეზე ადგილების საბუდართან ორი არწივი იჯდა და ჩვენ მივედით გაფრინდა მე არწივის სპორეს ჩამოვიტანეთ და პატარა მკლავის დატეხი ვიღაცას უთხრია ალბათ ამიტომ მაღალ თალზე უძლეველი ჭანეთის ციხე ჯანიკი ბაშები რო იყვნენ ჯანიკი ბაშები პირველი 26-ე ვეილუღად რომ ოსმალეთის იმპერიამ შეიყვანა ჯანეთის ბაში ჯანიკები იგეთა ჯანეთი ტრაპიზონის მხარე შემდეგ მანამდე იქ როდესაც ბერენდიებაშთან გამივედით საკრებულოს თავმჯდომარეა ნუ გავესაუბრეთ მიხად რა ხაბნოველი ისტორიკოსები ვარ ხوارიცი და არაფერი ჩვენ არაფერი არ ვიცით ვინ ვარ რა ვარ მაგრამ ტრაპიზონელებიო ქალდეველს ვიზახია ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა ქალდებს ვიზახიანო ჩვენ ამისათვის წავედი იყო თუ არა დარჩენილი მაცხოვრებაში რომ ეს არის ქალდია ხო იყო სამნავიანი ქართული ციხეები არც ერთი ქვა ხელით არ იყო გატეხილი მათო ჩამოშლილი გუმბათზე ნიგოზი იდგა ხელი მოკიდებული არ ქონდა ოღონდ ჩამოშლილი და დაუკიდებელი გვერდებში ოქრომაძეებს არამხარი ქონდა თავის ქალები ეგდო კლავი ეგდო ჩამოვიტანეთ სხვა ჩამოვიტანეთ და ქართული წარწერაც ნახეთ ერთადერთი ქართული წარწერა
ეს რომ ის ფილმები გადავიღე და მანამდე ვიხავით ჩვენ ტრაპიზონის აქეთ 60 მეტრით 60 კილომეტრის ზემოთ ოფში სადაც ისტორიულად ცნობილი პავლე იგოროყვაძე ამბობდნენ არამეცნიერიაო და კომუნისტები აძულებდნენ და არამეცნიერია ამბობდნენ და ისეთი სიზუსტით აღმოჩნდა სატრეპელას ციხე სიდროპოლისის და საქართველოს და ბიზანტიის საზღვარი ის ღრმა ხშირი ხმაურიანი და ვიწრო დინასტია ის დინასტია იყო უშველებელი ეს ჩვენი რკინის-პალო იქვე აღმოჩნდა ის ციხეს ეს 10 შუს ფეხი დაგული არ ქონდა არც უკები არდია ჯორავანის ხე იყო ღამე დაგვიღავდა და კირიოიგენი ხო იქ არ შეიძლებოდა იმის გადაუღლება ჩვენ არაერთჯერადი ახალ ისტორიას წერენ და ფაქტები მინდოდა ამის ეს იმ მხარეს ამ მხარეს ხო არის და არის მაშინ საკუთრებაში ერთ ქალს საკონელიება ჩვენ ვაწყობთ ის პოსტიგენი ვიყავით და ჩემი გადაიდე ჩემი ძროხა არ გინდაო იმიტომ ვიდაც უღებდი და ხო არადენის ტელევიზიაზე ვიყავით მაინც უნდა მოიწვო იქა საიმაში სულოებში ჩამალული ქართული მონასტრები მოვდიოდი მოვიხედეთ იმ ციკლა მოგვაყიდა გავხსენით რომ ქართული მონასტრები ასე დარჩენილი იმიტომ რომ ტაო-კლარჯეთის გარდა თურქები 400 წლის განმავლობაში აი ამ უდიდეს უძველეს ტერიტორიაზე ფლობენ ასე ვთქვათ და ასიმილაციას უკეთებენ აი ამ უძველეს ქართულ ერთ-ერთ ბლაზებს და მათი ხსენება არ შეიძლება რომ ის ქართველების დასწავლია ასე წერია სამი შავი ზღვის პირას ცხოვრები ვირკავი კარადენიძე ესეთი ერთ-ერთი ტომი იყო კავკასიური ტომი არა ქართველი ასეთ რამე რუჯია იმიტომ რომ აი ამ პერიოდში აი ამ გარდაქმნაში ლაზეთში აქტიავდა კომუნისტები ზალავდნენ საქართველოს ქართულ ისტორიაში კომუნისტების პერიოდში არ უნდა ყოფილიყო ლაზეთის ერთი თქვა მარტო ვაშას მოხსალები გამსახურდიან თქვა გალაქტიონა ისტორიის თქვა ეს იყო ტაბუ დადებული საბე ბათუმიდან საბიდან და აი ამ ახალშენიდან და იქიდან სუციურეკიდან აგზავნიდნენ ლენინგრადში ნაციონალიზმის სკოლაში და ლაზერწვიდან ნაციონალ უმცირესობას ქართველების უძველეს ქართველებს ნაციონალიზმს და როგორ იყო იცი დევნა და აკრძალვა თითქოს სწორედ აი ამ ისტორიების გავაგრძელოთ ეხლა შორს დავიწყოთ აი ამ ისტორიების მომსმენმა იმიტომ რომ ჩემთან მთელი ქართული უნივერსიტეტის მეცნიერები მათთან ერთად ვიზრდებოდი აი ამ ფაქტების მე ეკლესიასთან ძალიან ახლოს ვიყავი ბათუმ მაშინ დროიდან და ამის მომსმენმა ყველაფერმა ჩემმა ერთად ეს სხვანაირი ისტორია მინდოდა აღარც მათემატიკის ისტორია და აღარ სწავლობდი აღარ შეიძლება და ახალი ისტორია და ის ისტორია რომ მოდიოდი ვიგრობდნენ აი ამ მაბატიეს და ვერ არის კარგად ამ იმაშემა დღეს აგერბელამისის ის რაც 30 წლის წინ დაიწერა ლექსი დღესაც აქტუალურია და კიდევ ვერ ვიმეორო კიდევ არ არის მე რაღაცას გერკეთ ბოდიში ბატონო ესაური ერთი წუთი დაიცვენეთ როდესაც ჩვენ სტუდენტები ვიყავით მაშინ ხშირად იმართებოდა საქმში ვაზეთში ასე ვთქვათ ჩვენს ნაწილ ვაზეთში პოეზიის საღამოები ჩვენ ფაქტურად იქიდან ვისმოთ ერთმანეთს ეს არის 67 წლიდან 78 წლიდან პოეზიის არჩეულებრივ საღამოებზე გავისანის ერთმანეთი და მე მახსოვს ერთი რამ მე რატომ ვარ მეგონა ჩვენი საერთო კრებულის ლექსების კრებულის ერთად გამოვიდა ერთად გვაქვს ეს ფერიგრილები და მე მეგონა რატომ ვარ რომ იაშა გააგრძელებდა უფრო პოეტურ და სამწერლო ასპარეზს მაგრამ ნახეთ ბავშვებო მე თქვენ რა მინდა გთხოვოთ და გირჩიოთ გარემოში სადაც აღმოჩნდები ყურადღებით მიმოიხედეთ ირგვლივ იმ გარემოს იქნებ თქვენი განვითარება ცოტა სხვა მიმართულებით უნდა იაშა აღმოჩნდა ისეთ ადგილზე სარფი ერთი ხელის გულის ოდენა ნაწილი დიდი ლაზიკისა და გააცნობიერა რომ კი უნდა გააგრძელოს მაგრამ მისი მწერლობა და მისი პოეზია ხობად დატოვა და გააგრძელა მეცნიერისა და მკვლევარის გზა მეცნიერისა და მკვლევარის გზა რომელმა გზამაც მიიყვანა იმ ისტორიულ აღმოჩენამდე რომელიც დღეს ჩვენ თვითონ ჩვენგან ძალიან გვაღელვებს და მე ბედნიერი ადამიანი ვარ რომ ჩემი მეგობარი არის იმ უდიდესი აღმოჩენების სათავეებთან დანარჩენ დიდ ცნობილ საოცარ ადამიანებთან მეცნიერებთან ერთად რომელმაც საქართველოს ახალი ისტორია უნდა დაწეროს თქვენი ქართველობის თქვენი ძველი კოლხურობის იმ დიდი სამყაროდან წარმომავლობის ისტორია უნდა დაიწეროს რომელსაც თითოეული ჩვენგანის რომელიც თითოეული ჩვენგანის დარგებში ერთ საერთო სიტყვას მიედინება თქვენ არ უნდა გაგყოთ არც ერთმა რელიგიამ თქვენ არ უნდა გაგყოთ არც ერთმა პოლიტიკურმა მიმართულებამ თქვენ არ უნდა გაგყოთ არც ერთმა შეხედულებამ თქვენ ერთნი ხართ
თქვენი გონება, თქვენი აზრი, თქვენი გული, თქვენი ფიქრი მიკასი არ იყოს გულის თქვენი 4-ვე სარკველი ერთ ხმაზე უნდა ფეთქავდეს და გახსოვდეს, თქვენ ქართველები ხართ. თქვენ უძველესი სამყაროს ცივილიზაციის საყვარლის დამწერები ხართ, იმათი შთამომავლები ხართ. ამას გაუხსოვდეთ. მე იაშას ისე მინდა ვთხოვო, აი იმ გენეტიკაზე, იმ კოდზე რა როგორ მაინც მინდა ეს გენეტიკური კოდი უცვლელია 1000 წელით რო გავიდეს მამაკაცში გადადის და რჩება მამაკაცი, ეს არ ხდება. ხდება, როდესაც ის მამაკაცი აღარაა, იმის მამაკაცი. ამიტომ ევა და ადამის შემდეგ აი ეს ევა და ადამიანის შემდეგ აი ესე მოდის შემდეგ ნოეა მე ის არის აი რომ უფლისმიერი არა დაუყარდა მაგამიდა უფლისმიერი როა სამყარო და არა სამი ის არის ხო არის სამი თეორია სამყარო გაჩენილი და ორი მეცნიერული ერთი უფლისმიერი მორ კრიტიკა ანგრევს ვერ უძლებს ბოლომდე კრიტიკას რაღაცი ხელს რომ მართალი ხარო აი უფლის ძად ვერავიდან კრიტიკა ვერ ძლებენ ნოეს შემდეგ დღევანდელი ახალი ებრაელები არიან აშკენაზები, მე არ მინახავ მე თუ თქვა ებრაელები ჩვენ აცები არიან, მაგრამ მინდა ერთი ფილმი არის მოგიყვან მაგალითი მიაგავა იაო ნიკაკოი და ისანი ლატიში აშკენაზო ია ნაცაიაში გრუზინსკი ებრაელობა. მე ვიღაცა აშკენაზი არ ვარ რომ მე ქალებიდან მოდის მაგ მე ქალებზე გადაიხლა ის ნამდვილი ებრაელები არ არიან. ნამდვილი ებრაელები საქართველოში დარჩენილი ებრაელები არიან. ელიოზია და სიდონია ნამდვილი ჩვენი ნათესავი იბრ ეს იბერია და ებრაელი ჩვენ ვიზარდენ ჩვენ ეს არის ურუკიდან ჩვენი არის ეს არის რომელიც ყოველად შემაყოლება ვიდეო რაღაცა აქ მოდი და აქ სპიკავდნენ შენ საიდებში და ნახეთ ამ შეგნებულად და მე მოდიოდა მოსეს მე გამიტრებდა თვითონ სამყარო აქედან და დაიწყო არა და აქ რო ჩვენ ვიყავით არ ამბობდნენ არავინ დღეს ეს ომი რო არ უნდა ეს საიდულება რო უნდა აღმოჩენილიყო ივანე ზოსიმენ და უნდა მოხდეს აუცილებლად ისეთ მოხდებოდა იმიტომ რომ მე ალბათ ლექსი უფალი მატერიები და მე არასდროთი ანალიზაცია აუცილებლად წავიკითხავ და სწორედ კარგია შეიძლება ხოლმე ხელი სწორედ ნოესა და ევა და ადამის შემდეგ ნოეს პირველივე გამძლებელი ჟე ჩვენ გვაქვს არის ჟე ელი გერები მაგრამ ჟე მარტო გვაქვს აი ამ სამ და ასირიელებს კიდო იმიტომ რომ ჩვენ გვერდით იყვნენ ასირიელები იმათაც ჩვენი აქვს აი ამ ორი საგვაქვს ჩვენ გენეტიკური კოდი ერთი G2 ერგოსის სტილიდან ირანის თებიდან მეორე აქედან კოლხურიდან ზემოდან ორივე ერთია J და J ეს არის დომინირებს მას ვერ ქართულიაო მაგრამ ეს დომინირებს და მოდის ძალიან შორიდან აქვს აი ამ 3-4 აი ტომს რა თქმა უნდა დანარჩენს ჩვენ იმერეთში ვიკინგის სიტის აღმოაჩინეთ ელის და შეგვალებში ელი აღმოჩნდა თურქეთში ნახეთ ელი ლაზერს და მიგრეთ აღმოჩნდა ელი ისეთი პოპულარული არ იყო მაგრამ საიდან ეს შემოდიოდა ხო 1000 ტომი შემოდიოდა ერეოდა რა თქმა უნდა ქალებიდან ხალი ინახავს ამ კოდს მაგრამ არ გადაწყვეტს ამიტომ მამრობითი Y და X ქრომოსომაში არის ეს გენეტიკური კოდი დევს და ამ გენეტიკური კოდის შედეგად ვარცხობთ და ჩემი გენეტიკური კოდი აღმოაჩნდა არა მე რომ ის აღმოჩნდა ეს რა ქვია ეგვიპტეში მუმია J2M473D უიშვიათეს არა მira გუნიას კონდა ეს რომ იმას კონდა ისეთი მაგრამ მე ჟეიყო არის ზუსტად აღმოჩნდა მარშრუტად რიცხვები 11-14-9-2-8 მომაშვილია ის ზუსტად მიდის მონათესავესაც ნახავ ერთმანეთში და ჩვენი ქართული ტომი არის ეს თეთრი რასა საოცრად გულუბრყვილო საოცრად პირველადი იმიტომ ჩვენ დამპყრობილი არ ვართ საოცრად და უნიჩიერეს აი ეს არის ქართული გენეტიკა საოცრად თეთრი რასა თელ კავკასიას ირაბობის იმაში უწერია რასა კავკასია ასე რომ ჩვენ ახლა ადგილი კი არა მთელ ამ სამეზობლოს ჩვენ მიწავს კავკასიონის მთებიდან აგერ ეგროსის და ეუფრატის შესართავთან კიზილირმაღი დღეს იქ არის ხალისი ლაზურატია მდინარე ღალიში
აი იქიდან დაწყებული მთელი აი ამ მხარეს ამ მოდგმას განავრცობდა ეს ჩვენი უძველესი დღეს საქართველოს ქცეული და ქართველის ქართლის ასეთი რამე ტომი არ არსებობს ქართლის რომ როგორ შეიძლება ქართლ კახეთში ურვაკუშებდნენ ჭიანჭველა არ მიდიოდა ცოცხალი და ის შეექმნა აგერ აფხაზთა სამეფო შეიქმნა ლაზეთის სამეფო საწე და გუბანი და ბაზარზე მისაშვილი იყო ლეონი 200 წელი იმებობდა მე ისევ ბაგრატიონებმა გააერთიანეს ვიდე და მიდან თორიგენის და ბაგრატის შილობილიო გააერთიანეს და ისევ ახალი შექმნეს ისევ იშლებოდა ისევ ქმნიდნენ სწორედ ეს ღალატები და 4 სამეფო საგვარეულო საქართველოში 4-ვე ჭარები იყვნენ ჩამიხიდები, კავაზიტები, ბაღოშები და ბაგრატიონები აი 4 გვარი საქართველოს მეფობდა ბოლოს ბაგრატიონებმა გაიმართეს იმიტომ რომ ბაგრატიონებს ხონდა ბრძოლის უნარით და ნიჭით და ბაღოშებს ბატონ ბრძოლა შეეძლო ჩამიხიდები იქ დარჩნენ კავაზიტები გახდნენ აი აღარა კავაზიტებისა დაიკარგნენ. ეხლა ვეღარ ყოვლობთ ხო, ამათ ჩანილმათი ყველა ვიპოვეთ. დიდი გავაკეთეთ ჩვენ ყველა ჩანილების ნახეთ თითო რა. რამდენი ადამიანი გამოიყურეს და რა? ჩვენ 70-მდე რუსეთში ცხოვრები ლაზის და ქართველის დნმ ავიღეთ. გამოსვი ბოლოს სიტყვის ანალიზით. აქ იმერელებში საუკეთესო იმერელებს საუბრობთ. ყველა ხეთი შეიძლება ნერწყვი ჭიგენია ჯაგრიცებია გამოისვამეთ ჩადოს ყოლმაში აბარა თმან ყველაფერი რა პატარა ღერი თმან მაგრამ ეხლა მივდივართ ერთ ისეთ საიდუმლოებაში რომელსაც ჯერ არის უნდა იყოს რა ბაგრატ თამარის შემდგომ ბაგრატიონთა ბაგრატიონებად თუ ნამდვილად აღმოჩნდა გიორგი მეფე ალდეს ვაჟი გიორგი პირველის ხალხიდან ნაშრომი გიორგი პირველი მაშინ თამარის შემდეგ საქართველოს მეფეები ბაგრატიონები დააყოფილან მაგრამ ღმერთთან უკრას ახლა ის საფლას ვერ ამოწმეთ ამასაც გავიგებ იმიტომ რომ მანამდე ბაგრატიონებს ჟე არის ჩვენი ჯერის და ყველას ვიდან აღმოჩნდა დღეს კიდევ გაგზავნილი ვარ მეტად საინტერესო ძალიან საინტერესო გაცხადდება აი ცხადდება გავაკრო ნელა აი ეს თუ წაგიქებ ვიკრობს აი რა ჩვენი გაკვეს სამყარო ჩვენი კი არ არის მაგრამ დასაბამი მარიამი რო ჩვენი იქნება ხალდებელი წმინდანი რო ჭამი იქნება კაბადოკიელი წმინდა გიორგი რო ჭამი იქნება კაბადოკიელი და ეს ჭამი ცალკე კი არა და სარფელები ლაზი მარტო სარფელი აწორო ჩვენი და საქართველოს ლაზეთია ლაზეთი კი არ ერქვა ბერძნები ბიზანტიელები არ ყვებდა ყოფდნენ შუაში ეს ვერდები ქართული ქალდია ქალ თუ დაერქვა ქალდია თუ მანამდე შეიძლება სხვა რაღაცა ერქვა მეფე აფხაზთა ქართველთა რამდა კახთა შაჰიძე და ამნაირად ესეთი წარსულობა იყო ქართის ტომი ასეთი რომ შემოვიდა ქართის ტომი და დაიპყრო ეს ხოლხეთი და აფხაზთა მიწებოდა ხო ასე აფხაზის აფსუ აფხაზიერ ეს მონათესავე მოდიოდა ჩვენი ტომი აი გუბაზების ათეების ნათესავი იყო გორგასალის ბაგრატიონების ყველა ერთად სხვა ლინგო უშევდნენ უდიდესი საგვარეულო სამეფო უფლიდან მირონცხებულ სამეფოს ვინ შემოიპარებოდა რუსეთი კი არ იყო რომანოვები ისაა პადვაში აღმოაჩინეს წავაჭარი და დასწრეს ვერ გასვლამდე ხალხებს ჩვენ მეფე იქეთ ვაგზავნით სოფიოში და მეფობდნენ მაგრამ ასეთი უნიჭიერესი ტომს და ერი ბევრი ყავს ირგვლივ ჩვენ ირგვლივ ვით ცხოვრობთ ჩვენ და ხო ყველა ჩვენი ბალი და ვაფშე სოფლიოს რო დავიდავანე მიწია სოფლიოს და ჩვენ დღეს ჩვენი იმედით რომ მომავალით აი ნამდვილად არ უნდა დეპრესია არ უნდა შევიდოს არ უნდა დაიწყებინათ ქართველების ავანტურობა ნარცისიზმი და მესიანიზმი ორი პლუს მესიანიზმი რა არის ხო მესიანიზმი რომ დაიბადე და თუ რაღაც აქვს გონია მე ციდან დავიბადე ჩემზე კაი არავინ არ არის და აქეთებს იმან მე ვარ კარგი ეს სოდვა და ნარცისიზმი ეს ძველი სევდა კარგი იქ ხალხი ხდება ნარცისიზმი მაგრამ იყო პერიოდი როცა უჩივდა ხალხი ხალხი დაიჭროდნენ ცნობილი ელაზები თავისი რა ქვია ამორძალიან დაგუზონი აი შორს ამიყვანს და ამიტომ მე აი ლექს აგიკითხავს საქართველოს ისტორიას ლექსად დაწერილ საფლავის სხვაზე ჩამომჯერ მოვალ ვენეცუელები დამძიმებული წარსულის ძიებითა და პოვებით რა შორი გზამაც გავლილი ულაყის ხენის ჩენებით
ხელში ნიადაგ მახვილი ძალით მუდნეულ შევები კლდეზე არ დამჭა ადგილი ციხე ტაძართა შენებით ნაფიქ ნამჭერმე წყელები ნატირ ნადანამჭევრები გაგიჟვას გადარჩენილი ნაჩონგურალი სერები დაქვიშვას გადარჩენილი ნაგვირილარი ველები ჩემები ორი ჩემები მამა პაპათა ჩვევები რა ეშმაც არ გადევები ნაცარ ქექია დევები ხან ჩვენი ხანაც მომხურის ძვლების ავახსეთ ხევები ერთხელ ვერ ამომისუნთქეთ ვერ შენებით და ვერ შვებით საფლავის ხვაზე ჩამოვჭა ის მოიწ ზენებს ასე გავიარე ჩვენი ისტორია ვიცი შევაყარე დიდი არის რა ეს ყველება ხომოდის და უბრალოდ ჩვენ ეს ხონდა და მილიონი კვირის უკანდა ხან რაღაცა სწორედ ამან გამოიწმე ჩემ ციხაზე დავაწერე პატრიარქ რომაჯუკა აი ეს ერთი წიგნი რომელზედაც არის მარადი ტკივილი აწერია ეს თემა ჩემი მე გავაკეთე დავახატიე ზურაბალიში სტატის სკოლის დირექტორს და მე გუჯავიძემ გავამოწე ეგ არის სტარტი არის ეკლესია და ჯამე არის თვარე ეკლიანი შემოვლებული და მარადი ტკივილი ეს ორი ქართული და ეს მაკრი გუმბათი და მეჩეთი მარადი ტკივილია რომ ღემდე და ღმერთმა ისე ქნათ რომ მარადი ტკივილი მოშუშტეს და არ იყოს ეს ტკივილი მაგრამ მაინც დარჩენილია და ძალიან დიდი ბრძოლებია იქა როგორც იქნა თურქეთი იშლება ასე ესეც გაბარი არ გეგონოთ და უკვე ჩანს რომ ევროპამ გამოუშვა თურქეთში დემოკრატია ყველა ენაზე თურქეთში ლაზურზე ქურთულზე ყველა ენაზე შეიძლება დემონსტრაციები სკოლებზე დაკვირტილები და ნელინა და 2025-ში ამობენ იქნება რეფერენდუმი რომ აი ტრაპიზონიდან ამხარეს სად გინდა და სწორედ რუსეთიდან როგორც აფხაზებიო და ოსებიო მეგრელებიც შეუერთდებიან აგენს რომ მე ჯავახლები და მე აჭარლები და უნდა რომ საქართველოს შუაში ისევ გაყო თურქები დაშალონ ფურტები რაღაცნაირად და ახლა მართლაცია გლობალიზაციის პირობებში ეს იქნება ნეო ინაზია ახალი უნდა შეიცვალოს ტერიტორიები იცვლება არის გლობალიზაცია მაშინ ბარემ ბატონიაში ახსენეთ აი იმ ტერმინმა უცებ მიბიძგა სალვადორ დალის ნახატის უნდა გავიხსენოთ ახალი ადამიანის დაბადება ზუსტად და ეს გახსოვს ეს ნახატი ეს გინდა თუ არ გინდა მოდის აუცილებლად გლობალიზაცია დაალაკეთებს ადამიანი არც ამერიკა არც მასონი არც რუსეთი არც პუტინი ეს გლობალიზაცია არის სამყაროს დიდი ცვალებადობა ეს ბურბლადი სამყარო 21 საუკუნე მოდის მე ამაზე ლექსია ვიკითხა მოდის და აი ამ გლობალიზაციის პერიოდში შენ ვინმე არ დაგინდობს თუ საკუთარი თავი არ შეინახე ვით უნდა შეინახო ტრადიციით შენი კულტურით ის რაც შენ გაქვს და ის რითაც შენ ხარ თვითმყოფა თორე გადაგივლის ინგლისური დიდი ენა მუსიკა კულტურა ყველა რაც კულტურაში შედის და დაიკაიქრები პიროვნება ყველაფერი გეგმა შეიძლება მეტის მაგრამ არ გეკნება შენი თბილია უნა შენ არ იქნები საქართველო არ იქნება ქართული არ იქნება პატარა უბრალოდ სახლის ენა ამიტომ უნდა შევინახოთ გლობალიზაცია შეუცებადია მიდი ახალი ცხოვრება მოდის ახალი დრო ახალი სამყარო და 30 წლის წინათ ლექსებს წერ ახალ ლექსებს არ ვკითხულობ მიკვლეულია უმაღლესი ჭვრეთის საზომი ვიცი საიდან საით მიდის ჩვენი არსობა გინდ თვლებით იყოს მოჭედილი შენი საჯდომი გინდ ნაფუთხი და ნაგინები კონდეს კაცობა ისეთი დროა თუ გაქვს სადმე სორო მომთბარი თუ ალოშინებ ან ულოში ვინმე ზღაბაბებს ისეთი დროა თუ ის სუნთლად არ ხარ მომსპარი შენ ის მითხარი თუ გაქვს თორემ გერცად დააბამ საკუთარ მოძმეს ტრაფს შერაც და ცეცხლით მოდგები საკუთარ შვილებს მიატოვებ მშიერ მწყურვალეს მშვენივრად ვუგებ შენს მონასულს ველურ მოდგმების მე რა ვქნა თორე მან რა უყვამ გულს სულს მწყურვალეს სად დავიწყულო მოწოლილი გრძნობა კეთილი საით გავეცე ამ ღრეულ და ყონიან წყალებს მომისმენია წუთისოფრის ბრმაგაკვეთილი ბარე მრავალჯერ და სწორედაც ეს და მათვალებს ეკლიან შარას და ღორღიან ბილის გავყურებ ამ ყრუ გასწავლეთ რომ ძლინდომო ვერ მიშემიცვლის ორა უსაქმოდ მოგროვი და ველზე სამყურა
სარიელია ყველა მთა და ციხე შეფიცვის. ეხლა, როდესაც საუკუნე ოსით მრგვალდება, 29 რწმენითა და შიშით მოველით, სწორედ ახლა დგას ჟამი, ერთთა გადაგვარების, როცა გონია მიკვლეულიაო ყოველი, გძნობ ვალი მადებს წინაპრისგან ნათხოვნის სისხლით, არა ტყუილად მიყმუილებს დარჩიეს სითხე და მხედავ როგორ მეფერება და სამყაროს ვითხრით. ხედავ ამას და ამიტომაც მახვილი ვითხრით. მე კიდე ერთი წუთით შევაჩერებ კიდევ ერთხელ მინდა იგორძლოთ და გაიღვიძოთ. არა ხართ შემთხვევითნი და არ შემთხვევით ხართ ამ ვამას ქვეყანაში დაბადებული. მართალია ბატონმა და მესიანიზმი უყვარს ეს ორი დამხობელი ხდება ნამდვილად უყვარს ადამიანს, მაგრამ ერთი რამ დაიმახსოვრეთ. მესიანიზმი კარგი გაგებით კარგია. მესიანიზმი იმ გაგებით, რომ შენ თუ კი ითავები მას, რომ გადაარჩინო და რომელსაც თამდამობა და უბრალოებით, რომელიც თამდამობით და უბრალოებით არის შემკული, მესიანიზმის იდეა ბოროტად არ იმუშავებს. თქვენ უნდა იყოთ გარკვეულწილად მისიონერები იმისა, რომ შევინახოთ ის ტრადიციები, ის კულტურა, ენა, დამოკიდებულება, უპირველეს ყოვლისა ეს ღვთაებრივი სიყვარული, რომელიც დასაბამიდან მოუდგამს და ვერ გადაგვაჩვიეს იმის მიუხედავად, რომ თქვენ იცით, რომ ადამიანს რაც მეც ურტყამ, შესაძლებელია ეს ისე გაგოროწო და მოგებულდეს გელივით, მაგრამ რაც მეც ურტყამ, თუ კი ის მართლაც ღვთიურია, თუ ღვთიური სულის მატარებელია, ძლიერდება, იწვართება, მიმტევებელი ხდება და უფრო დიდი სიყვარულით აღწევს. ვერ მოგიგეს, ახლა გვეფერებია. დაწყით ვერ მოგიგეს, ვერ ცენტმა ხმალმა ვერ 100,000-ობით ხალხს 30 კაცი ერებოდა და ეხლა ხოჩიანი კამპეტები, მანკანები, დაკულებით და თანამდებობებით, იგი რა თქვა დაუტოვლი. მე ავიღებ აჭარას, იარაღით არაო, კულტურისო. და სტამბოლში ბიენალე გაიხსნა. წელს სექტემბერში უნდა გასულიყო მედალინის ნახაზავა ოსმალეთის იმპერიაში შემოვალი ქვეყნების კულტურა და ჩვენ ვიდოდა გვეჩვენები და ხო ყველა შეიცვალა ბულგარეთმა იუგოსლავიამ ყველა ჩვენ უნდა მისულიყავით და წაგვეღო აქედან ჩვენი ძიქვა, ჩვენი ჩოხაცო ყველაფერი რომ ოსმალეთის პერიოდში ჩვენად დავხსნა. არაფერი არ შეგვიძლია გარდა ესეთი პირობითი და რაღაც დაღაწევილი გვარებისა. ახლა მე საზღვარგზებს გავარ ბავშვებო, ჩემთვის იქ ახლა სხვანაირად შემეძლო შეიძლება წასვლა სხვა გაგებაში, მე არ ვჩქობავასთან უნივერსიტეტში უნდა დარჩენილიყავი მის დროს ასპირანტურაში და ისე მიყვარდა ჩემი სოფელი და ჩემი დედა, ჩემი ობოლი დედა მარტო რომ დავტოვე ყველაფერი და შემოიდგა რომ ძელო მაინც გამოვედი სხვანაირი გავიცანი და შენთან ლექციას მე უწერდი. საზღვარგზებს გავარ, თუმცა გაღმათ დამრჩა მრავალი საწოლ წარკვეთავს წალეკილი წლების ქრონიკა, ქართლის ცხოვრების უცნაური გარდაცავალი, განაც საზღვარგზები დგებოდი ვერ მქონიყო. ამგვარ ფიქრებში ლაზისტანის ქედებს გავსკერი, ჩემს ბებერს სიტყვის ხომ ამ ქედების სილამეს ახსოვს, მაგრამ რა გაღმა ქრისტიანი დგას სერასკერი, გამოგმა ისევ ქრისტიანი მისინჯავს პასპორტს. ქარი აშხარი ეხეთქება ამას ავრის ხელს ხლები დიდიან გამკითხავი არჩან არავინ მაგრამ იმედი დასლის სასმის ისევ ამისებს სული მაგრადგან უტეხი და გაუთავისდარავი მე ამადებდი ამას მე მხოლოდ ერთხელ დამფიძე მზის შემიწილი და იმ წუთიდან სხვა ვედრება არ დამწდენია ველდავდი მიწას უქრის კოსმის მიქრთოდა ძილი თავად ხარ მოწვე რა ნაგლეჯით შემომრჩენია ეხლა გავარდა კვლავ ჩემზის სილს იმედით ვუზერ ჯერა და ვიცი არ დამმადლით მას სამოსახლოს კარგი იყო იმ ბედკრუზღეს მოგესწრო სულზე როცა ჯერ წელი მამულები მედგა შენ სახლოს იყო სვანეთის აფხაზეთის რაჭას შატილის მაინც ლაზიკას ისტორიის ჯურმუჩი ვეძებ ერთი მწკაველი მეყოფოდა კიდევ მანძილი რომ ასე მწარეთ არ მეტირა საკუთარ ბედზე მე მხოლოდ ერთხელ დამფიცე მზის ჩემი წილი და იმ წუთიდან სხვა ვედრება არ დამწდენია
მაინც ჯერ კიდევ საკითხი გამოვალი გაქვს ტრაპეზონის იმპერია მაგრამ კიდევ რაღაც კითხვები გაუჩნდებათ ახალგაზრდებს რაც აინტერესებს პასუხად მაგრამ ერთი რამეში დარწმუნებული ვარ თუ აქამდე საკუთარ თავს უწევდით ჩვენ დარწმუნებული ვართ ჩვენი ახალგაზრდები მოგვიწია რომ ლექსებს ამით იმედი მაქვს იმიტომ რომ თქვენ დღეს ამათ ისეთი სული გადასცეთ და ისეთი მე ვფიქრობ რომ ფლენს ჯერ კიდევ ქართული სული რა თქმა უნდა ფლენს და ზუსტად ისე არის სხვა რომ ბავშვობო დიდი აღელვების წინ იზმორება აი ეს თქვენზეა დამოკიდებული არ წაგძლიოთ სულმა არ დახავდეთ მართლა დიდი პიკულოებს და ნუ გგონიათ კონსტანტინე გამსახურდიაცი არ იყოს ოდიდანე ჩვენ სიმცირეს მივწიროთ ეს მუდამ და შემოსული ეს კი არ ვეუბნები ბავშვებო არამედ ხანდახან ხოლმე შემოსული ეს ეძი ჩვენ სამშობლოს და მოდით იფიქრეთ იმაზე რომ იქნებ დღეს აქ ამ პატარა დარბაზში შეკრებილი ახალგაზრდები ხართ იმ დიდი ზურების იმ დიდი წიაღსულების იმ დიდი გარდაქმნების თანამონაწილეები და საწყისები მე მინდა რომ გათავისუფლდეთ ზედმეტი რაღაცეებისაგან რასაც ძალით გვახვევენ თავს და იგრძნოთ რომ როგორი ძლიერი ფესვებიდან მოდიხართ და ვინ ხართ და რანი ხართ და მე იმედი მაქვს რომ რანი ვიქნებით კი არა ვიქნებით და ნამდვილად ვიქნებით ძლიერები ვიქნებით და ადამიანშა ბავშვო რაიმე საკითხები არა გასწია და აბა მოდი დაიწერება ეს ახალი ისტორია იწერება უკვე ახალი ისტორია იწერება ის ისტორია რასაც დიდი მეცნიერების ჟემონიკა დიდი მეცნიერების დიდი ნაშრომები და მონოგრაფიები შექმნეს იქ დიდი ციტრუე მაგრამ რა ეკნათ არ შეიძლება რომ არ დაეწერა დღეს იქნება ახალი ისტორია მაგრამ ძალიან ძნელად ისეთი რუკები მოდის ისეთი რუკები შემოდის ბათუმის სხვისია საქართველოს სხვისია უცნაურ თემებზე წერენ მაგრამ ჩვენ მაინც აუცილებლად დავწერთ რა უნდა შუბი ხალხაში არ დაიწყება რა თქმა უნდა საქართველოს ისტორიას უფალიძებს ჩვენ დღემდე რადგან მოვედით იმ უდიდესი შუმერებიდან, ხეტებიდან და ხატებიდან მონარჩენი ჩვენ მათი მონათესავე მოეშავლები რადგან ჩვენ ერთი ხმლით და სამში ხუთნით დღემდე გადავჭით არაფერი რო ძალა აღარ გაგვაჩნდა არა თვითონ მეფესაც რო ღალატობდნენ თვითონ ერისთავები რო ღალატ მარტო მიდიოდა რომელი მეფე იყო ისეთი გატანჯული შვილი ხმლის ვერდე გეგდოს იქა სტამბოლში ან ბიზანტიაში და აქეთ ანჯვა ქონეს და მაინც იბრძოდა იჯდა თავის წინვალე ხალათებში და ამბები მოხონდა გავიმარჯვეთ თუ დავმარცხდით ჩვენი მეფეები თავს უბრალო მეომრები იყვნენ ვარს კაცები იყვნენ ეს უფლისგან დღემდე სიყვარულისთვის მოყვანილი ხალხი დღემდე დაგჭა თუ ეგონიათ ეხლა ჩამორჩენილი ადაწესებია ჩვენი საგრძელოები და გრძელი ისტორია სწორედ რუსები რო შემოვიდნენ მეფის დროს შემოვიდა და საქართველოს ისტორია ისმობოდა ეკლესია თავის ადგილზე აღარ იყო მაშინ საქართველოს ისტორიას სუფრაზე ვლაპარაკობთ და ვახტენების გადაგქონდა და ვიღაცა მე იმაში მაგნეციონებში ჩავიწყდა ეს იყო ჩვენი ბატონოიაშა კიდევ აი ტრადიციები გზადაგზა აი ასე როგორც ბავშვობა როდესაც კიდევ ზეპირსიტყვერებით გადადიოდა ხოლმე რა თქმა უნდა ისეთი ლიტერატურული ზეპირად გადმოვიდა მაგრამ აი ზუსტად სუფრა ქართული სუფრა და ქართული სუფრის ტრადიციები ერთგვარი ზეპირი ისტორია ჩვენი შინაგანი მეოცნე და კულტურისა იქვე დაინახავ როგორ უნდა გიყვარდეს მშობლები როგორ უნდა სეპატიის სეგმანტირებასადერდერო კი არ უნდა ისხა და იგიზომერები ეს უკვე დამაგინებულზე არაა ლაპარაკი ყველაზე საინტერესო იყო ზუსტად 7 საათი იყო და 7 კი უფლისა ეკლესიის და მეფის და გმირთა დაღუპულთა მამა პაპა და წინაპარ და ოჯახის და მადლი და მომავლის 7 ბასაყიდო აი ეს იყო სადაც თავზე სუფრაზე წირის სუფრაზე ბატონო ეს კიდევ ბავშვობა ანუ ეს გაყალბებული ისტორია ეწოდებული ფართო მასაში ყოველთვის ეს არის ცნობილი და ამ ახალი ინფორმაციის მიწოდება როგორ უნდა სწორედ შემოგევრო ჩემი თავი შვილო სწორედ ველასი კარგი მასწავლებლები და ის ნელა ხო გითხარით ახლა იწყება 2000 წელს დაბადებული ბავშვები ინდიგო ბავშვი აი მათ თქვენ მათ კიდევ არა ჩვენ თქვენ მათ უკან თქვენ უნდა იმას უნდა მისცეთ ვიძგი მათ ხელში განთავისუფლება საქართველოს და გაფრთხილება ირენია
წლიდან რო დაიბადნენ 2000-იანებში. ხო და აი ეს თქვენ ხართ საყრდენები, რომლებიც აღგენი უნდა გაუშვათ თქვენ უკან ხართ. როგორც მე ვარ ასაკიანი ბიძია ბაბუა და თქვენ ვერ ხარია რომ დია როგორც პატარა საძირკველს გიქმნით და პატარა საფეხურებს ყველა გეხმარებით. თქვენ თუ მზად არ იქნებით, რომ ის ისტორიები ახლა წიგნებში რო არიან, სრული სრული ბერია, სრული სრული ბერია. განათლების ამანებოს უნდა ყველას თავი. ხელა განათლების სამინისტროში იმიტომ რომ ბავშვებს ცოდნა არ წავიდეთ უკუღმა პროგრამა. ჯერ ამბანი არ იცოდეს აკმა და ხილხავსანი წააგიხო შეიძლება უკუღმა ფიზიკა ძნელსაგნები ლიტერატურას ეხლა ისე ასწავლიან გამიზები ქიმია ისტორია ახლა იცი როგორი ისტორია ბაღანატურა ამზადებს და გამეცადინებს შეშვილიშვილს ეუბნები ბიჭოები მანახე მასწავლებელი დამანებე და აი რა ვერ გითხრათ ეს როგორ გასწავლა ის სიტყვაა რომ ვერ ისწავლო ვერ გაიგო ეს არის მოსული სხვა ისტორიიდან მოსული არავის ურავის მოადგილებს არავის არ გავაკეთებ ეს სოდვა აკეთებს გესმით არასოდეს არ თქვა შენ ასეთ ეს სოდვა აკეთონ და შენ მარტივად მორჩილად უბრალოდ თავ დაუზოგავად ინინების ვერ მქონდა სამში პატარა ბავშვი ეს ლამაზი ბავშვი ლენინთან წამიყვანე შპიონი დაიჭირაო რუსები ძიდნენ და ბოლოს რომ გაიგეს რომ მე ვერ ვიქნებოდი ძიდნენ რომ მე შეერთავდნენ ებრაელ კალს და დარობაში გაგიშენდი და ყველა საიდუმლო ასე მიდიოდა რუსები ყველა პოლიტიკურ მოღვაწეს თავდნენ მათი კალიშვილებს წინასწარ ამზადებდნენ მე უშოვდნენ ზეკატეგაში და თემი საიდუმლო გადიოდა მასწავლებელი ასე მუშაობდნენ და მე ტრასამდე მზარდეს არტეგინდა ლენინთან სამიცი წელიწადში ერთხელ მიშვებდნენ და რომ მიხვდნენ რომ მე ამისგან არაფერი არ გამოდის ისევ ქართველისგან შემეშნენ და მე ბოლოს დაილოცო ჩემი თბილისი მე თბილისის 9 წლიანმა ცხოვრებამ და ზვიადთან და კოსტავასთან ურთიერთობამ და აი მაგათთან უკვე მე სხვა რა ვიმართე მე უკვე ჯერ ხატე ვეღარ დავწვი რაღაცა მე ვილოცე მაბატია მე ბიბლიოთეკაში დავიწყე მუშაობა უნივერსიტეტში და ბიბლიოთეკაში ეძება სანამ არ მოვიდა ამბებამდე ხო და მე ამოხეთკა ლექსმა და მე დავისვერე და მივხვდი რა უნდა მეცვა და რა უნდა მეკეთებინა არ დავდებდი შილს იმას და ჯაჭვა არაფერს მე ვიცოდი რომ წინ დიდ მომავალი იყოს და პატარა წერტილენა და დიდება ჩემს ეკლესიას პირველი წიგნი მაშინ მომწავდი ძინაყმადობა მამა აი რომ წავიკითხე და რომ დავინახე ბლომა ჩემი ლაზერზე ეწერა რა გავდივდი ამდენი მეტი როგორ არის რომ ვეძებდი ხო მიყვარს მაინც უგულში ვეძებდი რომ იცოდი რომ ეს ნამდვილად ასე იყო მე ჩემი გვარის ისტორია ვიცოდი როგორ ამოწმიდა 37 წელი ჩემი წინაპრები აი ამ ძელ მხარეს 15 დერევეგებში ერთები იყვნენ რომლებიც მართავდნენ ლაზერს და 300 კომლი ოჯახი ამოწმა ერთი ქალი გადარჩა რომელსაც ვიჭი ვარჯი ყავდა 12 პირად ზაღმა ინახა ის გადარჩა და მე შვიდე ვარ მე ზაღლის ძუძუთი და გადაარჩინა ის თამთავ და მე თამთაშვილები ნადილებაში და მე მეშვიდე ვარ მე მეშვიდე ჩემი ვაჟი მე და 8 თაობა დარჩა იქიდან ისე ამოწყვიტეს რომ თან იმალებოდნენ ახლა ტელეფონელი აქვს ეს გაქცეულ ის ხარ ჩანეთის სებში ჩაიკარგნენ ჩუმად 4 ვიზა დახვიდეს მე გადამასახლეს აკვის ვაზიაში ვარ თამარი აკვის ლექსი ახლა კარგია პოეზია ყველაფერი მაგრამ სწორედ ლექსმა მე ამომასხვევი და ხელ რაღაცაზე მიბრუნდა მე მინდა ეშერა ისი აქ სიება ახალგაზრდები რომლებიც სოციალურია ზოგი აჭარელია ზოგი იმერია ზოგი მე ეგრელი ვარ მაგალითად რაღაცა მაგრამ ეს რა მინდა უთხრათ ამას ყველას ამას ახსნით რომ ის კოდი რომ ახალგაზრდებულია იმერეთში სახელი ეს კოდი მინდა მიუბრუნდეთ რომ ჩვენ აქ ვიცი ვარ ყველანი დედმამიშვილები ვარ აი ეს მინდა იცოდე რა ერთი გენეტიკური კოდი გვაქვს რომ დამკითხა აბორა მე ჩემი საკუთარი ხელით მაგ მოვლილი თურქეთის ლაზერი ჩუმად სადღაც გარაჟებში სადღაც კაივაშკას ბიჭებში იარაღების ქვეშ ხერში ჩუმად ლოთობით იმით დადიოდი და გამოვასწარი ლახაკი უბრალები ლოტო ხიჟობი ვიტოვი რა გინდა და ნათესაობა ვამტკიცებდი ვეძებდი ჩემი ამ ვიტო მე ნათესავს ვეძებ
და სასწაული მოვიდა და ინფორმაცია დაგროვებული. რომ ჩვენ გქონდა შეორი, რომელიც არავის არ ქონდა დედამიწაზე. ებრაელებს შეერთი ჩვენი ძენ მოწყვეტავთ ერთი მოწყვეტ. შეორი დავხარიებდი და ამაზე გამოდის წიგნი მე ის მოგახსენე რუკას არის ყველაფერი და თან როგორი სპეციალურად იმერლების, გურულების, აჭარლების, ლაზების ვიდოდა რომ სხვები არიან რომ ამობდნენ ერთი გენეტიკური კოდი მაქვს. მინდა ვთქვა რომ სახელმწიფოების კიდე რა თქმა უნდა, იმედი უფრო მეტად. უფრო მეტად რა თქმა უნდა, სუფთად შემონახულია მთაში. სამოსი ჭამურიჩობელი დაასახელო კავკასია დაეცა. მე მაგალითად ძალიან მომწონს ჩვენი მწერალთა ორგანიზაციის თავმჯდომარის ბატონი დავით თედორაძის იდეა, რომ ამ თიხებზე, არაბებზე, ირანელებზე მიწების მიხედვასო, ხომ არ დავითხოთო რაღაცა ისეთი აქცია, რომ ცხვირსპირეთიო, ყველას ეკუთვნისო და მისცეთო, ხელსურებს, გუშებს, შავებს, მათი რაღაცა დასახლებებივი, და რომ ისევ აღდგეს ის ძველი ერთიანობა და მით უმეტეს, ბავშვებო უკვე მეცნიერებადაა დამტკიცებული, რომ ნებისმიერი ხელგანის სივრცეში არის ის, რაც ჩვენ გვაერთიანებს შეორი. გაიგეს? ხო, ეს არის ჩვენი გენეტიკური კოდი. გენეტიკური კოდი. აბა, მირიან დამიკითხვა არ გაქვს? ერთიანი ნათესაური გენეტიკური კოდი. როგორ ადგენენ რა? აი გენეტიკა. როგორ ადგენენ? იღებენ ანალიზს, თვით ნაჭერს, ნერვს, სისხლს, ყველაფერს ზვალზე, ზვალი ხო არის იმ ზღიდანაც. რისგანაც კი შესაძლებელია. ახო ხედავ, რუსია გამოაცხადა აპარატურა აპარატურა უთხარი თავისელი საკეთდება. გერმანიაში კეთდება ერთი, მეორე მოსკოვში კეთდება და ერთი კიდევ ამერიკაში. შეგიძლია ახლა საქართველოში იყიდეთ ვაკეთებთ, მაგრამ იქ ვერ არ გვაქვს იმ საშუალება რომ დავაგდოთ რა იცის შენ გენეტიკურ კოდს რა ვამხობაა. ვისადმი მიდრეკილება გაქვს. რა გაქვს? მომავალი თაობები დაგვიწყოს. არ არსებობს ვიღაცას ფილტვიან, ვიღაცას სიბრმავეან, ვიღაცას რაღაც სამლოს მანამ პრობლემა. ხო, გენეტიკაში რო გაქვს. მერე გენეტიკური ნათესაობა რო აღშენდება ორი სისხლი ერთად არის. უბრალოდ ეს არის ჰაპლოჯგუფები ძალიან საინტერესო ჰაპლოჯგუფი ლაბორატორიული მერე ბჟავაში იხსნება და აი ამ ნაში შედიან იხატება პირდაპირ იხატება. ეს ჰაპლოჯგუფები არის ჟ-ენი მთელი ევროპა, ინდოევროპელები ესნაირია, ჩვენაირია, რამის არა, უგერებ ჩვენ, უძველეს, პირველადი. და მერე დანარჩენები მერე მოდის, მერე ახალიერებია, ყველაზე მერე მოდის და ევროპა, მერე ამერიკა, ამერიკა ხო ქვეყანა არა, მერე მოდის. კონგლომერატია, მთელი ევროპა მოდის და ახლა ჰაუგერ. მოდი ძალიან არჩენება. ბატონეშა, მაშინ მე ამ გაზეთის ბოლო ნაწილს ისევ დავიკითხავ, იმიტომ რომ გვიან შემოგვისწრეს ახალგაზრდებმა და ვინც არ იყო იმათთვის ბოლო ნაწილს წავიკითხავს მარტო. ნუ ეს არის ძლიერ საქართველოსი ამ სამყაროს ღირსეული წევრები ვართ და ნუ ვიტყვით რომ მათ პატარა პროფესიონალები. და ეს არის უყურებელი პროექტი მასალებითაა დადასტურებული. ამიტომ მივხვდეთ ჩვენს ქვეყანას შევიმეცნოთ ვინ ვართ, საიდან მოვედის და თავს ნუ დავხსნით თქვათა წინაშე. მე მხოლოდ ერთ ნაწილს წავიკითხავ, რომ ასე დავიკერე ეს საქართველოს მეცნიერების საინტერესოა ისო ფორტი ინასტალი შინებულები და როგორ ის დაგვამოცხვა სამყარო დაგვამოცხვა პირველი იყო უძველესი იყო ჩვენი ისტორია რაც ადამიანებმა მაშინ წავიკითხოთ ხომალს არა გაწო არა მე ვახსენებ და აჰა აბა უსმინეთ უპირველეს ყოვლისა დღევანდელმა ქართველმა უნდა იცოდეს საიდან მოდის უნდა იცნობდეს ისტორიას ამას მაგრამ ამას თუ შეიძლება სხვაგვარად დაამატებს თავი ჯიშა ჯილაკ სწორედ დღეს გჭირდება ამის გაცნობიერება ბრძენ ილია დაგვიმოწოდა და მაშინვე მიხვდებოდი რამდენს საუბრობ 1300 ილია წერდა აქამდე ჩვენი მიწა წყალი ხმლით ვისაც ხმლით ვინახავდით და ასე თუ ისე შევინახეთ კიდეც დღეს ხმალი ქარქაში ჩაეგო დღეს სხვა მტერი მოდის შუმად ქურდულად როგორც მასტური და ბარავი იგი მტერი ფული გაიძვერა და დაყვარილა იგი ღიმილი და ალერტი მოგექცევას და ისე გამოგახსნით ხელიდან ალამას დიდად ქვეყანას რომ პირველ ხარში იძებს მადლობა გადაუხადოთ ნახეთ ითხოვს დღეს დაგვიწერა დიდმა ილიამ აი მითხარით
ისეთ აიღებს, ისეთ აგარცნეს ლამაზ თანამდებობები და იმიტომ ვეღარ ვიცი ბოლოს შენი აღარა მადლობაზე ამიშენა და მიგო გამიკეთა და რა კარგია შუქი მაგ რა არ მაგ და ჩათმელი აღარაფერი აღარ გექნება და გეტყვის ყველა ჩემებს შენი კერა ჩემი კანდიდატურა გავიდა შემენაზე უნდა ისწავლო მე მიხსენე კონკრეტ ანუ საქართველოს ძველ ეპოქაში ჩვენი სამყაროს უზარმაზარი სივრცეები ეკავა დაწყებული სიხნარის ხელოვნური ქვეყანა ერაყია და მიმდებარე ტერიტორიები ქიმეთი სუდანი კოლხ-ქადების იმპერია ირენეი აპენინი ხმელთაშუა ზღვის აუზი ძველ ლავრიკამდე 1921 წლამდე კრასნოდარის მხარის ცენტრში სოჩში ინახებოდა რუკა სადაც მთელ ამ მხარეს მეგრელია ეწოდებოდა ტუას ეტერა, ტუასიდან მდინარე რამზე არის ვოლგა, ყაზანი, რიადანი მეგრული სახელებია, აზოვის ზღვა, იგივე ლაზოვსკოე, ლაზების ზღვა, მთელი ყირიმი, მეგრელთა ყურე, სპარსეთის ყურე, ჩრდილოეთ ინდოეთამდე როგორც ძველი ბერძნები ამბობდნენ, მეწამული ზღვიდან კასპიის ზღვამდე კოლხეთი იყო. არ გაინტერესებს სად მდებარეობდა ძველი ქალაქი კოლხა? კვლევარი ბადა სოფია წერს შუა მდინარეთის სამხრეთში ნამდვილი შუმერები იგივე ლაზ მეგრელები ცხოვრობდნენ თანამედროვე ერაყის ტერიტორიაზე არსებული უძველესი სახელმწიფოების ადგილზე ცხოვრობდნენ პროტო ანუ წინარე ქართველები კოლხ-კარგუხები და სხვა ქართველური ტომები თუ კაცობრიობის განვითარების პირველი აკვანი დაიწყო ამ მდებარეობს ზუსტად ძველი წელთაღრიცხვის 3200 წელზე ადრე დაარსებული ქალაქი კოლხუა დედაქალაქი კოლხა რამდენჯერმე ნახსენებია ყურანში ის ქვეყნის დედაქალაქი იყო ნაბუქოდონოსორს წოდებული დროსაც ამ მეფეს თავისუფლად შეგვიძლია უწოდოთ თანამედროვე თავისუფლად შეგვიძლია უწოდოთ ქართველთა მეფე თანამედროვე რახში ამერიკელებმა დაბომბეს სოფლები და ქალაქები მიწასთან გაასწორეს ძველი ცივილიზაცია გახმა ადამისა და ევას ხე რომელიც ცოცხალი იყო იმ დაბომბებამდე და ვერ ქალაქ და მოიცავ ხე დაბა ერკურნაში სადაც ედემის ბაღი ყვაოდა დღეს ვერაფერი მიგვანიშნებს ასეთი ბაღის არსებობას ვერ ევა ადამის ადგილს სამყოფოს და ვერ ქალაქ ედესაში აზუხების ანუ კოლხების ქართველების საცხოვრებს იქვე ახლოს მდებარეობს უძველესი ქალაქი ური რომელიც შუმერული კულტურის ცენტრი იყო ასევე ფარის ღმერთის ნანას უძველესი ტაძარი და მე წაღან გამორჩა და ახლა მინდა გითხრათ ბავშვებო დღესაც მეგრელებში სამეგრელოში და ლაზებში არის დიდ ბებია თქვენ რომ ნანას უძახია დიდ კიდე ურას ვავიღოთ არის ღმერთი და არც ერთი ღმერთი ურა ერთი ართი არის ერთი მეგრულად და მე არ ური რა ფერონ სეგანო ახსენეთ ნუ აქ არ არის ეს მაგრამ აი ეს არ ური იქიდან მოდის აი ურიდან ერთი მეგიდან მომავალია ეს არტური რომელსაც თქვენ იქით ვარსოლოთის ხმალ და სასწაული ამას ჩაუბრუნდა ადამიანს შეიძლება გაგიჟდეს სიხარულისგან გულისგან იცდეს მაგრამ უსასწორობისგან არ უნდა ჩამოყარო ხელები და უნდა იბრძოლო ინტერესებთან მე მყიდე რომ ყავდა სხვა დაგვეიკრა და არ ყავდა ამობენ და ქმნიან ინამიტი სახელი კი არა ინამიტი ინარემიტი მიტი პრო ხომ ნიშნავს ადრინდო დააკვირდით შემდეგ თვალის ღმერთის ნანას უძველესი ტაძარი ამ ტერიტორიებს მრავალჯერ მოხდა ამერიკული ყუმბარები სწორედ ამ ძველ ბაბილონში მდებარეობდა სოფლის ერთ-ერთი საოცრება სელირამიდას დაკიდული ბაღები ისტორიულად ქალაქ ელკუფაშია უძველესი გემთაშენი სადაც წარღვნის წინ ნოემ კიდობანი ნავი მეგრულად ნიში ააგო იგნატიოს დონელი ამტკიცებს რომ კოლხუადერა დამთავრდა ქრისტეს დაბადებამდე რამდენიმე ათასი წლის ადრე დონელი დასმის ქართულმა წონმა კოლხუამ კოლხუმამდე მრავალი საუკუნის ადმო აი მოვკუდი ეს არჩევნებს ხელმძღვანელი არის ჩაგველა. მრავალი აღმოჩნდა ამერიკა და იქ დიდი კულტურული მისია შეასრულა მაიას წონს თავისი ანბანი შეუდგინა და კოლხუათ ატლანტიდური ცივილიზაცია დაამკვიდრა ცენტრალურ ამერიკაში. დონელი საბაზისო წყაროს წარმოადგენს მე-16 საუკუნის
ქრისტიანი ესპანელის მისიონერი დიეგო დე ლანდას ხელნაწერი მაიას ტომის ისტორია, რომელიც ინახება დღესაც მეფის ესპანეთის სამეფოს ისტორიული აკადემიის წიგნსაცავში. მასზე დაყრდნობით ფრანგმა მეცნიერმა ბურბურმა და ყოველთვის საქართველოს ომსა და ყოველთვის ამბაზე იმავე მაიას ამბაზე დაყრდნობით ძველი ამერიკული წარმოების გასშიფრა ამერიკულად რო ითვლებოდა. გაუცდებით, რასაც ახლა გეტყვით, ფრანგი მეცნიერი ედუარდ დე მონისი ამბობს, სამხრეთ გერმანია, საფრანგეთი ეკავა იბერებს. ამის კვალი შემონახულია გერმანულ და ფრანგულ ენებში. ამასვე მოწმობს ადგილებისა და მდინარეების სახელები. ეტრუსკები, ისე როგორც ელაზგები, კოლხეთიდან არიან გამოსახულებულნი და კოლხეთმა დაუძო სათავე მედიტერანულ კულტურას. მის ფიზიკურ და სოციალურ ტიპს, მის მხატვრულ გემოვნებას, რადგან ლაპარაკობის წეღან. მორტინი ინგლისის ისტორიის ავტორი წერს, იბერიელები გახდნენ ბრიტანეთის კუნძულების თანამედროვე მოსახლეობის ერთ-ერთი ძირითადი მამამთავრები, განსაკუთრებით ირლანდიაში, უელსსა და აქილევსი პელაგია. ტროაში ძირათვარ იმძოლა აქილევსმა აფიტერი დედი იყო კოლხი, თვითონაც და არ წავიდა. არ წავიდა მაგის გამო. მე რომ მეგობარი მოუკლა, მე უკლა და მერე წავიდა. და ინგლისის დასავლეთში ამერიკელმა მეცნიერებმა ადამიანის გენეტიკის სპეციალისტებმა ადამიანის მიტოქონდრიულ ანალიზის საფუძველზე აღმოაჩინეს, რომ ევროპელთა დიდი ნაწილის წინაპრები კავკასიიდან არიან წამოსულნი. კავკასიაში მაშინ მხოლოდ კოლხები ცხოვრობდნენ. ირადობის იმაში წერეს კავკასიაში. ვლადიმერ ალფენიძეზე გელაპარაკეთ, მან მოიხსნა დებულება, რომ ქართულმა ტომმა კოლხუამ კოლუმბზე ადრე აღმოაჩინა ამერიკა და იქ ატლანტის ცივილიზაცია დაამკვიდრა. სენსაციური დამთხოვა ის, რომ 2007 წელს ეს დაადასტურა ერთმა ამერიკელმა მეცნიერმა. ახლა მინდა გიამბობ კაშკ მეგრული ტომების შესახებ კაშკები, რომლებსაც ძველი წელთაღრიცხვის მე-15-მე-13 საუკუნეში გვარს სახელები ჰქონდათ. ვინ არიან ქართმეგრელები? ქართები არიან წინახეთური მოსახლეობა, იგივე მეგრულ-ჭანური ტომები. ქართების ტომებს ჰქონდათ საკმაოდ ვრცელი ქვეყანა პონტოს ტერიტორიაზე, სადაც გვიან ცხოვრობდნენ ქართული კოლხური ტომების ქართული ტოპონიმიკა კარგად ასახავს ხეთურ-რუსულ ასახულია ხეთურ-რუსულ ტექსტებში. ქართული სიტყვები და გამოთქმები აშკარად გვანან მეგრულს. საინტერესოა დღის სახელწოდება მე მოგიყავით. მეგრულად არის სუთაშხა, თახაშხა, ჯუმაშხა, ჟაშხა, ქართურად, მუნისკა, თიფისკა, ქუთუსკა. პროფესორი ოსარქაჯაი ამბობს, რომ ზემოთ მოყვანილი სიტყვები მეგრული ტერმინებია. სამეცნიერო ლიტერატურაში ცნობილია გვარების ინსტიტუტი, რომ მხოლოდ მე-12-მე-13 საუკუნეებში შეიქმნა. საქართველოში პირველი გვარი დაფიქსირებულია წერბელზის ეკლესიის წარწერაში ქორჩილავა და მეორე გვარი ილორის ეკლესიის წარწერაში კვარაცხელია. მაგრამ ცნობილი მეცნიერი გიორგაძე თავის შრომაში ქართების შესახებ ჩამოთვლის მრავალ ქართულ გვარს, თუმცა აქ მათ გვარს არ უწოდებს. ამ ჩამონაცვალში ბევრი თანამედროვე მეგრული გვარია. ეს მსოფლიო სენსაციაა. გამოდის, რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-15-მე-12 საუკუნეებში კოლხურ ტომებს გვარები ჰქონიათ. ახლა მინდა აღნიშნო, რომ მეგრული ენა ქალისა და მამაკაცის გვარს ერთმანეთისგან განასხვავებს. მე წამამთვლა ისომი მეორე, მაგალითად, შონიას გვარი არის შონიხე, სამუშიას გვარი სამუშე, გოგოხია, გოგოხე, თებურხე და ასე შემდეგ. ხო. ოქთან ახალცავად იხლებიან აფრიკის მთელ ტერიტორიაზე მცხოვრები უძველესი ბერბერები, ესპანიანი ბერბერები. მათი მოსახლეობის ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი დამახინჯებული მეგრული ენის ლაპარაკობს, თანამედროვე მეცნიერები უამრავი მასალით ადასტურებენ ამას. ცნობილია, რომ სომხური და ახლა სომხებზე ეკითხებიან, ცნობილია, რომ სომხებმა ამბობენ, რომ სომხებმა შეუქმნისო ქართველებს ამბანიო და თურმე პირიქით ყოფილაო და რაც უყოდით ამის შესახებოდა. ცნობილია, რომ სომხური დამწერლობა იოანე ლაზმა, ანუ იეროთეოსმა შექმნა. ბიზანტიური ორიენტაციის სწავლულმა პოლიტიკოსმა ქუჯი ეგრისელმა ბიზანტიისა და იბერიის ალბანეთთან დაახლოებით მიზნით 421 წელს 50 ნიშნიანი ალბანური ანბანი შექმნა. 428 წელს სომხეთში არშაკიდების დინასტია დაემხო. სომხეთის დიდ ნაწილს სპარსეთი დაეპატრონა, დარჩენილს ბიზანტია. სომხეთმა დაკარგა სახელმწიფოებრიობა. უაღრესად შეჭრილობის ჟამს 430 წელს 11 მაისს მითრიდატე ლაზმა მითრიდატე კონტროლი ეწოდა
თავის მოწაფე მარუან იბერიელთან ერთად კონსტანტინოპოლში სომხური ანბანის შექმნა დაიწყო. 438 წელს მისი ბრატ კონსტანტინოპოლში ლაზი და მარუან იბერიელი ბიზანტიის კეისრის თეოდოს მეორე დავალების იმპერიის პროვინციებში გაემგზავრნენ. ყაზახსტანს მაიუმში მათ ააშენეს ეკლესია და საფუძველი ჩაუყარეს ახალი მიმდინარეობის სკოლას. 445 წელს იოანე ლაზმა და პეტრე იზერმა მაიუმში დაასრულეს სომხური ანბანის შექმნა. ამავე დროს ბიზანტიის დედოფლის ათენაი და ევდოკიას დახმარებით მაიუმში ჩავიდა პეტრე იბერიელის დედა ქვრივი ბაკურდუხი იბერიელი, რომელმაც სომხური ანბანი ცხედარში ჩამოიტანა. აგილანი 451 წელს სომხური ანბანი ქართულ სომხური ინტეგრაციის მქონე ვარდა მამიგვარების ოჯახს კოლხები იყო მამიგვარიანები და იორდანეს კულტურის გადასვლისობთან ოჯახის მქონე გადასწრეს. ადასტურებს რომ მითრიდატე ლაზზე და პეტრე იბერიელის შექმნილია სომხური ანბანი. ამის ფაქტორებს დასწრებს სომეხი მეცნიერი კაპასიანი, მაგრამ აღნიშნავს მეგრული და სომხური სიტყვები ერთმანეთს ემთხვევაო. ერთ შევახსენებ მხოლოდ მრავალი ათასი წლის როდესაც კოლხები და კოლხური ენა მოდებული იყო ჩვენი სამყაროების ნაწილი, ცნება სომეხი არ არსებობდა. მერტამე არ სომხური ენა იყო. აქ ვიტყვით რომ ჰოლანდიელმა ენათმეცნიერმა ფურნიემ ხელთაშუა ზღვისპირეთში აღიარა 5000 ქართული სიტყვა, რომელიც გეროგლიფად და სემანტიკურად ემთხვევა ელაზს. ასე დასწავლდნენ დამოუკიდებლად მივიდა რიტვა გორგეზიანის სომეხი ქართველი მეცნიერი ქართული და ელაზური ენები ერთი სტრუქტურის მოვლენებია. ელაზგები კოლხური მოზრდისანი არიან, რადგან ენის შესახებ მოვიხდა ლაპარაკი. გეტყვით რომ კოლხეთის უძველეს დამწერლობაზე კირბებზე კირიბი არის თავი კირიბიში. კირიბი ნიშნავს ბავშვობო ცხრის ბატკანს. აი ეს პატარა ბატკანის წყალი. კირიბებზე ძროხი კაცობრიობა შეუძლებს. არაკონტროლირებული. ჰეროდოტემ, ლიციამ, პლატონმა, პლუტარქემ, სტრაბონმა და სხვა ბერძენმა სწავლულებმა. ჰომეროსი კარგად იცნობდა კოლხეთის მიწარსულს. კლაუს შმიდტის მიერ ნიკოლაური თერმერტას წინანდელი კოლხურ წარწერებიანი ეკლესია. 11,000 წინანდელი. ამომე რომ კოლხებს 40,000 წლის წინ დამწერლობაც ქონიათ. ამის შესახებ ახლა დასრულებით ვერ მოყვები, სამუზები არსებობსო. ვიღაც რუს მეცნიერს უცხავს, მაგრამ დაუმალავს და არ გაუპარებია. ზანეს ამერიკა კოლმა აღმოაჩინა, რომ ერთად სპონდა. ლობიო, ამიდორი, კარტოფილი. ახლა კორტიკელებზე გითხრა, ნაპოლეონს ქართულად მოიხსენიებენ და ის სკრიპ და მე მინდა რომ უთხარი ყოველთვის მასალები არსებობს ამაზე ბავშვობო. ეს მე ძალიან მინდა რომ ამ ყველაფერს ყურადღებით მოვექცეთ, გაუფრთხილდეთ, სასწორებით, საფუძად და გამოფხიზლდეთ, რომ იგრძნოთ, რომ თქვენ მარტო ამ პატარა ვისტროტროში კი არ ხართ ჩაკეტილები. არამედ ხართ დიდი ისტორიის ნაწილი და მე გავანგო შეხვედრას დავთავრებ ამით, რატომ მიაშას ხო ნაბუგითხოთ მისი არქეოლოგიური ლექსი ტრაპიზონის იმპერია, მაგრამ რატომ ეს ну, а это лексит рекорди сибразен даватерина. სულიძახიან ხანეშვენი იყო, ხამიშვენი იყო, აღარ გონდამე დაუყურეს ჩვენს გარდა ტერიტორიებს დარაჯაკარს. მარტო ერთი ჩვენ მარტო ტერიტორიებს გვაქვს მერე ერთადერთი დღემდე 21 საუკუნეში მთვარეზე არიან იმითაც მეშვენ და დღეს ტერიტორიებს გვაქვს სიტყვა და რაღაც დასწავლი ხდება, რაღაც ბოლომდე უნდა გაგვაგიდონ ალბათ. არა, ესიან გაცნობიერებია ვინო ახლა. ამიტომაც ზოგიერთი პოლიტიკოსი წარმოთქვამს ხოლმე რაღაც უცნაურ რეპლიკებს, რომ აქ იყო, იქ იყო, რაღაც იყო, მაგრამ მე შემოქმედი ვარ, მე პოლიტიკოსი არ ვარ და ამიტომ ჩემი ნაცვლები უფრო ნათალია და უფრო ისეთი შეფარული და ის გარეშე. ხო, გარეშე, პირდაპირ, რაც იყო იმას ვაბო.
ეს იყო ის თქმა რომ ამ დროს ჩვენ ჩაკეტილი ვიყავით თქვა მთელი აჭარა ეს კუთხე ხობულეთის აქეთ იქეთ სულიად ქართულ ერთად ვეროს მონაწილეობით და ამან დიდარი დაგვასვა თუ ერეკლეს აღარ ვახვდი ბრძოლად კრწამის არ ლაშქრით კრწამის არ ხეინას სახში ასმე მიმღერია დავიწყება ვერასწავლებს თუნდაც წამის ჩემს უცველეს ტრაბიდონის იმპერიას მაგრამ ეხლა დრო გასული იმდენია ჭორობს აშლით რაც რომ ცრემელი მიდენია დღეს მეფენი ლაშქარს სხვაგნით მიდენიან მე კი მათთვის არასოდეს მიდევნია ჟამს ქარნი ღრუბლებს მირეკავენ მოწმენდილიცა ნიადაგცისფერია ისტორიის ქვა ორსა და ნარეკავში ფლემს ვულკანი ტრაბიზონის იმპერია რაც განგება ჩემთვის მიმოუჩენია სხვის ტრამალებს ჩემი ადლი მირჩევნია აქ მღეროდნენ მღერიან და იმღერებენ დუმს ვულკანი ტრაბიზონის იმპერია დგას ნაკურთხი ციხე აფსართ მზით ნაჟური და მომღავი ჟამი გლოვა სიმღერიან ვით გავლილი წლები ხრმობის გიჟმაჟური თვლებს წარსულში ტრაბიზონის იმპერია და ძარღვებში ცეცხლოვანი სისხლი კოლხის კლდეს მოხეთქავს მოწოდებით იმპერია მე ვარ სულთქვა ლაღი სულთქმა ჩემი ხალხის ხელს მაქვს დიდი ტრაბიზონის იმპერია ჰეი თამარ მაპატიე შეძახილი ნახავს სებულ წელთა კლიდე მიმტორებია ერთხელ კიდევ გამაგონა ის ხმა ტკბილი ჩვენიაო ტრაბიზონის იმპერია თუ ერეკლეს ვერ ვეახელ ლაშქრით კრწამის ახეინას სახში არც ვერ მიმღერია დავიწყება ვერასწავლებს თუნდაც ამის ჩემს უძლებელ ტრაბიზონის იმპერია